გერმანიის ელჩის პეტერ ფიშერის მიერ მამუკა ხაზარაძის ოჯახის საკუთრებაში არსებული საცხოვრებელი სახლის დაქირავება ისევ შეფასებების თემაა პოლიტიკურ სპექტრში. მმართველი გუნდი ოპოზიციური პარტიის ლიდერსა და გერმანელ დიპლომატს შორის ფინანსურ ურთიერთობაში პოლიტიკური კორუფციის რისკს ხედავს. ქართულ ოცნებაში ელჩს ვენის კონვენციის დაცვისკენ მოუწოდებენ. გავრცელებული ინფორმაციით გერმანიის ელჩი ყავლაშვილის ქუჩაზე მდებარე უძრავი ქონებით სარგებლობს. საუბარია 750 კვადრატულ მეტრ საცხოვრებელ ფართზე. ცოტა ხნის წინ ამ საკითხზე განცხადება გაავრცელეს მამუკა ხაზარაძის ოჯახის ადვოკატებმა. განცხადებაში აღნიშნულია, რომ გერმანიის ელჩისთვის ხაზარაძეების ოჯახის საკუთრებაში არსებული ქონების იჯარით გადაცემის შესახებ არსებობს ყველა სამართლებრივი წესის დაცვით შედგენილი ნოტარიულად დადასტურებული ხელშეკრულება. ღირებულებები გაცვდა ევროპულ ბიუროკრატიაში, როდესაც ასტრამის კადრულობს ევროპელი ელჩი, რომ ის ერთ-ერთი ოპოზიციონერი ლიდერისგან ქირაობს საკუთარ რეზიდენციას, ეს ყველაფერი მეტყოლებს იმაზე, რომ საერთოდ არაფერი აღარ დარჩა იმ ღირებულებებიდან, რომლებიც წარსულში ახასიათებდა ევროპულ ბიუროკრატიას. ამას როცა ემატება ის, რომ ასეთი ელჩი ქირაობს ჯერ რეზიდენციას კონკრეტული ოპოზიციონერი პოლიტიკოსისგან და შემდეგ მაგალითად ბოლნიში მიყვება ამ ოპოზიციონერ პოლიტიკოს პრაქტიკულად წინასაარჩევნო ღონისძიებაზე, როდესაც სხვა ტიპის აქტივობებში, ოპოზიციურ აქტივობებში პირდაპირ ჩართული, ეს ყველაფერი მეტყოლებს ფართო გაგებით კორუფციაზე, რომელიც ღრმად არის სამწუხაროდ ფესკადმული დღევანდელ ევროპულ ბიუროკრატიაში.